Shin, US Army Transports, Sakatos, Taurus, Taruman, and else. Taruman, Taruman, the Soviet Union, this, Taruman, Deva, Hanishwili, US Army. Shin, Shashan, Zalian, Akti, Urat, Dabush, Mara, Partner, Rebis, Sapinas, Organization. Წელს რამდენიმე 1000 დაახლოებით 10-15000 ფერმერის ჩართვას და მეტი ოჯახის მობილიზებას ვცდილობთ ფერმერთა თხილის გადარჩენის პროგრამაში. ამისთვის მნიშვნელოვანი საბიუჯეტო სახსრებიც არის გამოყოფილი. პროგრამის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ფერმერებმა ყველა აგროღონისძიება ჩაატარონ იმ კონსულტანტების რჩევების შესაბამისად, რომელსაც სამინისტრო და ფერმერთა ასოციაცია მოამზადებს ერთად. ყოფილა შესაძლებელი, რომ მივიღოთ თხილის მოსავალი. ბარს სად არის პრობლემა? Проблема არის სწორედ ჩვენი პლანტაციების, ბაღების მოულელობაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ფერმერების მოსახლეობის ჩართულობა. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ვინაიდან ყველამ უნდა იცოდეს ის, რომ თხილის მოსავლის გადარჩენა შეუძლია მხოლოდ ჩვენს ფერმერებს და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუკი სწორად გაატარებენ აგრო წესებს და მოუვლიან თავიანთ ბაღებს. იმედი მაქვს რომ ხალხები ჩაერთვებიან აქტიურად მოულიან თავიანთ ბაღებს, იმიტომ რომ თავი პრობლემა რომელიც გამოიწვია უხარისობა არის სწორედ ბაღების მოულება. თუ ხალხები ჩაერთვებიან, ფერმერები ჩაერთვებიან მოულიან ბაღებს, ვფიქრობ რომ ზარალი შედარებით ნაკლები იქნება, რა თქმა უნდა თავდაპირველი ვერაფერი იქნება ერთ წელიწადში. ჩვენ შარშან, ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ასოციაციის პარტნიორებთან ერთად, USAID ფერეროსთან ერთად, ასევე სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად შევძელით რამოდენიმე 1000 ფერმერისათვის მხარდაჭერა და შედეგად მათ აქვს ძალიან კარგი შედეგი. მათ აქვს ხარის მათ მიიღეს ხარისხიანი მოსავალი და დღეს უკვე არის იმის შესაძლებლობა, რომ გადავიდეს შემდგომ ეტაპზე და უკვე 10000-ობით ფერმერს დავემხმაროთ.